ლა მაგიბრუნდები თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. სწორედ აი ახლა ვიმყოფები იმ ოთახში, სადაც მიმდინარეობს ესეთი მცირე მასტერკლასი. ის ესაუბრება ბატონი გენრით ვან დაიკი ესაუბრება სტუდენტებს, უხსნის თავის აზრს და როგორც ვიცით ამ ესე იგი ვორკშოპების მთავარი მიზანი არის ის, რომ ბოლოში სწორედ ამ სტუდენტებმა შექმნან ანიმაციური ფილმი, რომელიც დახურვაზე იქნება ნაჩვენები. თინა, თუ შეიძლება დაგვეხმარე? ეს არის თინა, რომელიც არის უკვე დაამთავრა უკვე თეატრალური უნივერსიტეტი, როგორც ვიცი, ხო? Да. Режиссёри, аниматори. Анимациის რეჟისორი. თინა, როგორი იყო შენთვის, ანუ ეს მასტერკლასები, რაღაც ახალი თუ შეიძინე აქ? კი, რა თქმა უნდა, ეს იმით განსხვავდება, რომ ჩვენ საქართველოში გვიძლევს ინდივიდუალურად მუშაობა ყველაფერზე, მაგრამ ამ შემთხვევაში მუშაობს ჯგუფი. და ძალიან საინტერესო სხვის ასრულებს ყველა, უკვე სხვადასხვანაირად ფიქრობს, ანუ ერთი და იგივე თემაზე სრულიად სხვადასხვა აზრები და იდეები მოდის. ანუ ეს ყველაფერი მიქსი ძალიან საინტერესოა. და რა არის დაგეგმილი, ანუ თქვენც უნდა შექმნათ ხო ფილმი ამ ფესტივალის ფარგლებში? ანუ არის ხუთწუთიანი მუსიკა ქართული, ესე რა ვთქვათ, ქართულ სიმღერაზე, სადაც არის დამატებული ტანგოს, მონალიზა და სხვადასხვა მუსიკები და ობამას სიტყვები და ასე შემდეგ. და ეს გაიყო 18 ნაწილად, ეს მუსიკა არის ძირითადად 14-14 წამიანი მონაკვეთები და თითოეულ ნაწილზე ჩვენ იდეა უნდა გამოხატოთ ანიმაციის სახით და თემა უკავშირდება საქართველო-რუსეთის ურთიერთობას. საქართველო-რუსეთის ურთიერთობა ძალიან საინტერესოა. თუ შეიძლება დაგვეხმარე, ახლა ბატონ გენრით რო გავესაუბროთ. Sorry, my მოდი. შეიძლება მე დავჯდები. მოვირგებ სტუდენტის ამპლუას. თუ შეიძლება თინა, უკითხოთ ჩვენ სტუმარს, რატო ერთია მაინც და მაინც საქართველო და რატომ იყო მისთვის მიზანი ჩამოსულიყო აქ? Okay. They're interested in why you chose Georgia. Georgia chose me. Randenat ran. Საქართველო მამირჩიე მე. Да. I have to ask why Georgia chose me. როგორ ხედავს ის დღევანდელი, ანუ ფილმის მთავარი მიზანი არის ის, რომ წარმოაჩინოს საქართველო-რუსეთის კონფლიქტი, ხომ ასეა? თითქოს ძილობს. Да, რამდენად არის მისთვის, ანუ როგორ ხედავს ის ამ კონფლიქტს? What are you thinking about the Russian and Georgian relationships? We go in politics, okay? After so long time to be on the, in a communistic way of living, now you become independent, and it is always. There was a guy to me, and he tells. When you go, you make a revolution on the right wing, you can do it in one night. But when you make a revolution on the link, on the other way, the left way, then it takes time. And that is what happened here. So you see the changing, but the changing is tempered, but it goes on a good way. ანუ ჩვენ ვთხოვდით კომუნისტურ სახელმწიფოშიო და ანუ ერთმა ადამიანმა მითხრა, რომ რევოლუცია ან ხდებაო ერთ თუ მარცხენ უწავალთო ერთ ღამეშიო და იცვლება ყველაფერიო, ან ხდებაო მარცხენა მხარეს თუ წავალთ რაღაც დროის მანძილზე. ანუ აქედან გამომდინარე ეს საქართველოში მოხდა და ამიტომ ანუ საქართველოს უჭერს ხარს. გასაგები, რა შეიძლება პირადად თქვენს ხელოვნებას? ანუ ეს არის ექსპერიმენტული ანიმაცია, ხომ ასეა? საიდან წამოვიდა საფუძველი ამისი? რა რის საფუძველზე შეიქმნა და როგორ განვითარდა მისი შემოქმედება? They're interested in about your animation movies. So what was the first idea when you started? They're interested in everything. How you I'm not a real animator. I want to be an artist, and I make a studio for art painting. So I start with art painting, and I come by accidents. I come to movies. So and then I found out that my way to say something to the audience, that I can do it on the best way by animation. Animation, it's not so complicated. It's the most easy way to say things. It's live action, then you need time to people walking and so. But by animation, you can do it directly, and you can take what you want. For instance, when you make a live film, and you want to use the Pope in your film, it's very difficult. You can call him, but he said no. You could, but
By animation, no problem, you take them. When you have the idea, I want to do it today, after 1 hour you have to poke in your film. ესე იგი, მე ანუ ნამდვილი ანიმატორი არ გახლავართ, თავიდან დავიწყე ხატვა, ესე რომ ვთქვათ, სკოლაში და თავიდან მოვედი კინოში. მაგრამ მე რა მივხვდი, რომ ესე თქმაც მინდოდა ყველაზე მარტივი იყო ანიმაციაში, იმიტომ რომ თუ რამის გადაღება გინდა, უნდა ელოდო რაღაცა მომენტებს, რომ გადაიღო თუნდაც დოკუმენტურის მხრივ და ანიმაციაში შენ გაქვს საშუალება აბსოლუტურად ყველაფერი. Ну, ისეთი კადრებიც კი, რომელზეც მსახიობმა შეიძლება უარი კითხოს, ხო, შენ თავისუფლად ადგები და დახატავ. Და ანუ ძალიან მარტივია შენი აზრი, გააუზიარო როგორც დიდებს, ასევე პატარებს. Და მაინტერესებს თუ აქვს დანახი ქართული ანიმაციური რამე ნამუშევრები და რა შეფეჭდილება მოახდინა მასზე საქართველოს, ასე ვთქვათ, განვითარების ზონემ ამ ეტაპზე, ანუ ანიმაციური თვალსაზრისით, როგორ თვლის რა ეტაპზე დგას საქართველოში ანიმაცია და რამდენად აქვს განვითარების პერსპექტივა? They're interested. What do you think about Georgian animation? Have you ever seen it? Is it a good level of we need more time to get better? ალბათ იცით ჩვენ მასთან, რომ რაღაცა პერიოდი იყო, როდესაც საერთოდ ანიმაცია გაჩერებული იყო საქართველოში და სწორედ აი კაპიტანი დანის მეშვეობით ის აღორძინდა, ასე ვთქვათ, და მე ხლა აღორძინების ეტაპზე დგას და აი ამასთან დაკავშირებით როგორ ფიქრობს ეს დღევანდელ ეტაპს როგორ შეაფასებს? What do you think about today animation life? Of course, I can do animation from Georgia, but that, when I go earlier, I go to different festivals. I see a lot of animation from the communistic countries. Her style and the style was always the same. Made animation in schools. A real school, but. If you see a film from Russia, it's the same in Georgia, it's the same in Letland, it's the same in... But now, after, now it becomes an independent way, and you see that also the techniques, the style, the message, it's going to change. And now I'm so surprised when I see the students and they give me the ideas, it's great. It's better than in Holland. ესე იგი, რამდენი რაღაც პერიოდ კომუნისტურ პერიოდში რო გენახა რუსული და ქართული ფილმები, ისინი საერთოდ არ განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან, სწავლებაც კი ერთი იყო და ზოგადად ერთი იდეით მოღვაწეობდნენ, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ სრულიად გაიყო ეს თუნდაც მიმდინარეობები, თუნდაც ტექნიკის შესრულების თვალსაზრისით და დღეს ამ სტუდენტებს რომ ვუყურებ, გაკურვებული ვარ, იმიტომ რომ უფრო მაღალი დონეა ვიდრე ჰოლანდიაში. ძალიან სასიამოვნოა ასეთი რამის მოსმენა, რა თქმა უნდა, ჩვენი ჰოლანდიელი სტუმრისგან. როგორც მე გითხარით, მასთან ერთად ჩამოვიდა ჰოლანდიიდან მაქს იპკესი, რომელიც გახლავთ პროგრამისტი, ანუ ჟურნალისტია და პროგრამისტია და იგი მიიღებს მონაწილეობას ამ ხო ტექნიკური თვალსაზრისით, უზრუნველყოფს ამ ანიმაციური ფილმების შექმნას. სწორედ მას გავესაუბრებით ჩვენს მეორე ჩართვაში და გავიგებთ, როგორ აღიქვამს ის საქართველოს და რამდენად კვაფილია ამ ფესტივალზე. დაგველოდეთ. მადლობთ ნინო და დიდი მადლობა ჩვენს არჩეულებრივ სტუმარსაც. ჩვენ კი გავაგრძელებთ საუბარს სტუდიაში. რას დაამატებდით იმასთან დაკავშირებით, რაც ახლა მოვისმინეთ, ბატონ გერტის იდეებთან დაკავშირებით, შეფასებებთან დაკავშირებით და ფესტივალთან დაკავშირებით, კიდევ რას შემოგთავაზებთ მომავალში? გეგმები როგორია თქვენი? ლელა, ჩვენ როგორც ვთქვით, მესამე ნაწილით აი ამ მასტერკლასებით გზას უხსნით ქართულ სტუდენტებს ევროპისკენ. Убрало шанс ვაძლევთ. Шанс ვაძლევთ აი ამ დიდ მეტრთან ურთიერთობისა და თავიანთი ცოდნის სრულყოფისა და შემდეგში თუ სადმე ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს მუშაობას მომავალ წელს შეიძლება ის იყოს აბსოლუტურად სხვა თემა და არა ანიმაცია, მაგრამ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია გვიგულონ ქართულმა სტუდენტებმაც და ანიმატორებმაც როგორც ასეთ პეწეცინა ხიდი დასავლეთ და აღმოსავლეთ შორის და ეს არის ჩვენი ფონდის მიზანიც და აი ამ ფესტივალის მიზანიც. რომ ეს დასავლური სიო მოიტანოს საქართველოში და პირიქით ქართული სურნელი ჩაიტანოს ჰოლანდიაში. თქვენ როგორ გასცემდით ჩვენს მიერ დღევანდელ გადაცემაში დასმულ ინტერაქტივის შეკითხვას? მაყოფილი ხართ თუ არა დღევანდელი დონით? ამის შესახებ მოდით პასუხს მოვისმენ მას შემდეგ, რაც ისაუბრებს ახლა ჩემი კოლეგა ინტერნეტ სტუდიიდან ანანო ლევანიძის დროა და ჩვენ ინტერაქტივის შეკითხვაზე კი პასუხს ცოტა მოგვიანებით შემოგთავაზებთ.
აქტიურობს თუ არა მაყურებელი და რომელ ანიმაციას გამოარჩევდა? მოვიდა ლელა, კიდევ საინტერესო შეკითხვები, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ანიმაციას, თუ რომელი ანიმაცია მოწონს ჩვენს მაყურებელს და რომელზე ამახვილებს ყურადღებას, რა თქმა უნდა, ქართულ მულტფილმებს და ქართულ პერსონაჟებს კითხულობენ ყველაზე ხშირად. ისინი აი ერთ-ერთ შეკითხვაც ქართულ მულტიპლიკაციასთან დაკავშირებით მოვიდა, იქნება თუ არა ოთხე საქართველოში ანიმაციური ფილმები და თუ შეუწყობს ეს ფესტივალი საქართველოში ანიმაციური ფილმების განვითარებას. ხელს არის თუ არა საქართველოში იმის ბაზა, რომ საინტერესო მულტფილმები შეიქმნას. ძალიან მაინტერესებს ადრე როგორ ახერხებდნენ ჩვენთან ასეთი კარგი მულტფილმების გადაღებას. ძალიან ბევრი კარგი მულტფილმი გვაქვს და მართლაც ძალიან დიდი ბაზა არსებობს მათი. ეს ძალიან ეხმარება ხოლმე, მე როგორც ვიცი, როდესაც სწავლობენ ეცნობიან მულტიპლიკაციას ქართულ სტუდენტებს, ძალიან ეხმარებათ მათ ეს უდიდესი ისტორია და უდიდესი შემოქმედება ქართველი ანიმატორების. მომავალში თუ გაფართოვდება ფესტივალი და თუ იგეგმება სხვა ქვეყნის წარმომადგენლების ჩართვაც, კარგი იქნება მრავალფეროვნებისთვის, ქართველ ახალგაზრდა ანიმატორებსაც წაადგება და დაეხმარებათ ასეთი ფესტივალები. გეთანხმებით, ნამდვილად დაეხმარებათ მათ და წაადგებათ მართლაც ბევრ ამაში. გიპასუხებ თქვენ შეკითხვებზე, ჩვენი სტუმარი აუცილებლად. მე კი საინტერესო ინფორმაციების მოძიება გავაგრძელე ინტერნეტში და ამ ჩართვისთვის მოგიმზადეთ კიდევ რამდენიმე მათგანი. აი ძალიან საინტერესო სტატიას წავაწყდი, შრეკი, მულტფილმი შრეკი, მე მგონი ყველა მიცი, ძალიან პოპულარული არის, ყველა ბავშვს უყვარს ეს მულტფილმი და არ ვიცოდი ნამდვილად ეს ინფორმაცია, თურმე ის შექმნილა ნამდვილი ადამიანისგან. ნამდვილი ადამიანის ისტორია უდევს საფუძვლად და სწორედ მისი თავი აი ამ ადამიანის მოდელისგან შექმნა. შეგიძლიათ ნახოთ აი სურათები და შეადაროთ ისინი ერთმანეთს. ეს არის მაური სტილეტი. აი შეგიძლიათ ნახოთ სურათი. ძალიან ჭკვიანი ცნობილი პიროვნება იყო, პოეტი, მწერალი, რომელიც 14 ენაზე საუბრობდა. და სტილეტი 1903 წელს დაიბადა, მოზარდობისას იშვიათი დაავადება, აქრომაგელი გადაუტანია, რის შემდეგაც ძვლების უკონტროლო ზრდა გამოუწვევია და მისი სხეულის დეფორმაცია მოხდარა. მიუხედავად ამისა, ეს ადამიანი ძალიან აქტიური იყო, ძალიან ცნობილი, მოჭიდავე გახლდათ ის და სიცოცხლის ბოლომდე იბრძოდა. როდესაც ის გარდაიცვალა, სანამ გარდაიცვლებოდა, საკუთარი სახის სამი ნიღაბი დაამზადეს. დაამზადებინა, რომელიც ერთი ჭიდაობის მუზეუმშია, მეორე მისმა მეგობარმა წაიღო და მესამე კი იორკის მუზეუმში, საიდანაც მოხდა სწორედ აი ამ მულტფილმისთვის შერჩევა, აი მისი სახის და თავის მოდელის. და აი შეგიძლიათ კიდევ ერთი სურათი შეადაროთ ისინი ერთმანეთს. ასევე მულტიპლიკაციასთან დაკავშირებით აი ვიდეო მინდა გაჩვენოთ. ერთ-ერთი პირველი ანიმაცია, რომელიც მსოფლიოში შეიქმნა 1906 წელს არის გადაღებული და ჯეიმს სტიუარტ ბლაკბერნი გახლავთ მისი შემქმნელი. ეს ფილმი ძალიან აიტაცა მაყურებელმა და ყველა საზოგადოების ყველა ნაწილს შეაყვარა ანიმაცია. ძალიან საინტერესო ვიდეო არის, თუ როგორ იქნებოდა ჩვენ მსოფლიოში ანიმაცია 20 საუკუნის დასაწყისში. ძალიან საინტერესოა. ასევე დღემდე აქტუალური არის Walt Disney-ის თემა, ძალიან უყვართ კვლავ მსოფლიოში მისი პერსონაჟები და აი ერთ-ერთ ფესტივალზე მისგან მისი პერსონაჟების აი ყვავილებისგან შეუქმნიათ მისი პერსონაჟები, მინდა რომ გაჩვენოთ თან ეს სურათი. აი Mickey Mouse-ი შეგიძლიათ ნახოთ, ძალიან ლამაზი. აი ყვავილებისგან დეკორატიული ნამუშევრები, ალბათ ძალიან ბევრი იშრომეს, რომ ეს იდეა განეხორციელებინათ. მე მგონი ყველა მათგანს ცნობთ ფიფქია და შვედი ჯუჯა. აი ესეც კვატი დონალდო, ყველა თქვენგანს მე მგონი ძალიან უყვარს. და ბოლოსთვის მინდა გითხრათ, რომ ფესტივალზეც, იმ ფესტივალზეც, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, იბერიაზე, აქტუალური არის Mickey Mouse-ის თემა, Walt Disney-ის ცნობილი პერსონაჟის თემა. მე გაჩვენებთ აი რამდენიმე სურათს ბოლოსთვის. გამოფენაზე არის წარმოდგენილი, ასე რომ ვთქვათ, Mickey Mouse-ირებულია მთლიანად გამოფენა, რადგან მისი ელემენტები ყველა მათგანში არის. აი ახლოდან გაჩვენებთ კიდევ ერთ სურათს. ძალიან ორიგინალური ნამუშევარი არის, ამატრიალებული სამყარო, ზურგით არის Mickey Mouse, Mickey Mouse-ის ფონზე. დღესათვის აი სულ ეს იყო
სამცხარეჩები დრო ამოიწურა, მე უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ გადაცემა დღისტუმარი გრძელდება, დარჩით აუცილებლად ჩვენს არხზე, უყურეთ ბოლომდე, წინ კიდევ ბევრი საინტერესო რამგელით, ასე რომ არ გადართოთ, მე კი გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით და ბედნიერებით.